სიმართლე ზოგჯერ ძვირად გვიჭდება, ზოგჯერ კი მასში დიდხანს იხდია. ციტრუის დეტექტორში სიმართლის ფასი 100,000 ლარია. ორადორი რამ, რაც თითოეულ ადამიანს აშორებს 100,000 ლარს. ამ სავარძელში მოხვედრის შანსი და 21 შეკითხვაზე გულწრფელი პასუხია. მან უნდა აღიაროს სიმართლე, მხოლოდ სიმართლე და არაფერი სიმართლის გარდა. ყველა მონაწილე წინასწარ გადის ტესტირებას პოლიგრაფზე, მათ არიციან შედეგები, მაგრამ თუ კი ისინი 21 შეკითხვას გულწრფელად უპასუხებენ, დარბას 100,000 ლარით დატოვებენ. გრიგოლ გრიშაონიანი დაიბადა 1916 წლის 25 ივლისს. საზოგადოება სტალინის თავმჯდომარე. კვლევარი. მან პოლიგრაფზე 50 შეკითხვას უპასუხა. აქედან შერჩეულია 21. გრიგოლონიანის სიმართლეს დღეს სიცრუის დეტექტორი გაზომავს. სიცრუის დეტექტორის წითელ სკამს დაიკავებს ადამიანი, რომლის სტუმრობასაც მაყურებელი მთელი ერთი წელი ელოდებოდა. მაშასე საერთაშორისო საზოგადოება სტალინის ხელმძღვანელი გრიშაონიანი. სვანური სალამი, ბატონო გრიშა. როგორ ხართ? კარგად. დიდი მადლობა გადაცემა შტუმრობისთვის. გთხოვთ დაიკავოთ წითელი სავარძელი. მეც მოვთავსდები შავ სავარძელზე და მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო გადაცემა გველოდება. ასე რომ გავამხნევოთ ბატონი გრიშა, აპლოდისმენტები. მან უკვე დაიმაგრა თითზე მოწყობილობა, რომელიც გადაცემის მსვლელობისას გაზომავს მის პულსაციას და მგრძნობელობას. ვიცი, რომ ძალიან ემოციური ადამიანი ხართ, პირადად მაქვს გამოცდილი ეს ყველაფერი. და წითელ სკამზე რადგან დავშვი? იმიტომ რომ კომუნისტური პარტიის სიმბოლო იყო წითელი. რა თქმა უნდა, სწორედ ამიტომ არა, რადგან ციტრუის დეტექტორის სკამი არის წითელი. ვიცი რომ ხართ ემოციური ადამიანი, მაგრამ იმედი მაქვს რომ დღესაც ემოციური იქნები. ჩვენ მოვჭით რა ამ ემოციურს. მაგრამ ეს მიმართ არა ყოველ შემთხვევაში და ეს. მაგრამ დღეს ისეთ საკითხებზე მოგიწევთ საუბარი, სადაც ვიცი რომ გულწრფელი ემოცია გექნება და სწორედ ეს გულწრფელი ემოცია გარანტი იმისა, რომ თქვენ გადალახოთ ეტაპები. მე შეგახსენებ თამაშის წესებს. გვაქვს 6 ეტაპი. ყოველი ეტაპის გადალახვის შემთხვევაში თქვენ იგებთ თანხებს 500-დან 100,000 ლარამდე. მე რა თქმა უნდა გეტყვით, რომ უახლოვდებით რომელიმე ეტაპს, ან უკვე გადალახული გაქვთ, აგრძელებთ თუ არა თამაშს, თუმცა მანამდე მინდა რომ გაგვაცნოთ ადამიანები, ვინც დღეს თქვენ საგულშემატკივროდ არიან მოსულების სტუდიაში. ჩემთან არიან მოსულები ჩემი უფროსი შვილიშვილი ნია გონიანი ლეგეშიძის ას მეუღლე. აი ისევე არის ჩემი შვილიშვილი, აქვე გახლავთ ჩემი შვილთა შვილი ანუკი. აი ჩვენი ახალი ნაცნობი კიდევ ჩვენი ფსიქოლოგი. დამასწარე თქვენ ფსიქოლოგის წარდგენა. მინდა გითხრათ, რომ ულამაზის და არაჩვეულებრივი ოჯახი ყავთ. კარგი, კარგი, კარგი. გამიდა წარმოგიდგინოთ ჩვენი ფსიქოლოგი, რომელიც დღეს შეეცდება, რომ იგივე ქვეცნობიერი იქნება ეს თუ სიმართლე თუ ასე შემდეგ, ყველაფერზე საკუთარი ფსიქოლოგიური ანალიზი მოგვახსენოს. იანა სალამაშვილი, გთხოვთ მიესალმეთ. ბატონო გრიშა, მე მინდა პირველი შეკითხვა დაგისვათ. რამდენი წლის ხართ? ამე კარგა პასპორტი აღარ მაქვს. არჩის აწელია შეკა. ანუ საბჭოთა კავშირის პასპორტის დაკარგული გა? რა თქმა უნდა. არა. საბჭოთა კავშირის პასპორტი მაქვს, მაგრამ შეხედული მაქვს. შეხედულად არ ჩავიხედავ ხოლმე. შემიცნობანების მეშინიანი არ გვიმხელთ ასაკს მე როგორც მეხდი. მაშინ აღარ მოვახდენ ამაზე ყურადღების გადატანას. ხართ სვანეთიდან და მე მინდა რომ მოგვიყვეთ თქვენ თქვენი ბავშვობის შესახებ. სად დაიბადეთ, სად გაიზარდეთ, რა ურთიერთობა გაქვთ სვანეთთან? ლენტეხის რაიონში დაიბადე, სოფელ სასაში. და ზღვაშორის ომის წინა პერიოდი იყო ესა. ბავშვობის წლები ომის პერიოდში გამოიარებე. არც თუ ისეთი დახინებული და არც თუ ისეთი სასიამოვნო, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ძიმე იყო ცხოვრების პირობები,
და თვითონ ატმოსფერო დაძაბული ჩვენ სკოლის ახლოს ბომბი ჩამოვარდა ერთხელ და მთელი ფანჯები ჩაილეწა ბავშვები ფანჯები და გამოცვიდეს მაგრამ ეხლა რომ ახსენდება ის ჩემ ახალგაზრდობას მიბრუნებს კიდევ მინდა რომ ის ფოლიაკი იყოს რაღაცები ხისტოფებით ემზადებოდით ეს გასაზრდელი და ასე შემდეგ გარდა იმისა რომ ორგანიზაცია სტალინის ხელმძღვანელი ხარ და თქვენი დაარსებულია ეს ორგანიზაცია თქვენ ხართ ადამიანი რომელიც იკვლევს სტალინს 60 წელია მე როგორც ვიცი დაახლოებით 60 წელი 46 წლიდან როდესაც ჩატარდა სისხლიანი 9 მარტი ეს ماشي სტალინის გაგრძელებას ვაპროტესტებდით მის პიროვნების კულტის გამო ماشي შეერაღებულმა ძალებმა თვითონ ამ უზარმაზარმა დიდმა არმიამ შემოგვიტია ტანკები და სხვა ფენახებით და ამ შემე ძოლებში გამოატარა ის ჩემი ახალგაზრდობა და ვიყავი იმ კომიტეტის ერთ-ერთი აქტიური წევრი, რომელიც ამას ხელმძღვანელობდა. შეგძლიათ მითხრათ, რომელი ორდენი გაქვს კერძო დაბნეული? ეს არის სტალინის ხსოვნის მედალი, ოქროს მედალია, რომელიც რამოდენიმე წელ გამოვიდა. ამას შეცვალა ჩვენს საზოგადოებაში სტალინური პრემია. ეს მიღებული აქვს გენერალ სიმუშის ავტორს, მოსკოველი ავტორი ასეთი კარპოვი. მეორე აქვს მიღებული გურამ საღარაძეს და მესამე არის ეს. მაგრამ დღესდღეობით საბჭოთა სიმბოლიკების გამოყენება არის აკრძალული კანონის მიხედვით. ეს სისულელე და ეს რაღაც მოგონილი აკრძალები არაფერს არ მატებს ჩვენს ქვეყანას, თუ არ უკარგავს სახელს და სასაცილოდ არ იგდებენ იმ ქვეყანას. რომელსაც აკრძალული აქვს მაგალითად წითელი დროშის გამოჩენა და გამოტანა ქუჩაში, როდესაც ყველა სახელმწიფოში არის წითელი დროშა და მით უმეტეს რაიხსტაგის კედელზე აღმართული წითელი დროშა, რომ ადამიანებს აუკრძალონ რომ ქუჩაში გამოიტანონ და ეს 9 მაისს, ეს არის აბსოლუტურად სრული დეგენერატობა საზოგადოების. მიუხედავად იმისა, რომ მეორე მსოფლიო ომი მოიგო სტალინმა, დაამარცხა ფაშიზმი, დაამარცხა ბოროტება და 15-მა რესპუბლიკამ გააკეთა ეს ყველაფერი და ამის გამო მას ასე ვთქვათ შეარქვეს რაღაცა დიდი ადამიანი, ბელადი, მაგრამ ის მეორე მხარე, რაც სტალინის სახელს დაძდევს თან. სტალინი, ბერია, ის რეჟიმი და სისტემა, დახვრეტები 20 მილიონი ადამიანის ხვერპლი, რაც ცნობილია სოფლიოსთვის. რას ფიქრობს ამაზე გრიშა ონიანი, როდესაც ასე თავისუფლად საუბრობს სტალინზე როგორც კულტზე? და მერტხელ ამაზე თქვა სერიოზული შეგამათება მომივიდა მაშინ, როდესაც მე დამიყენეთ პირისპირ თქვათ ის, რომელმაც 1% არ ვაბო, 0.01% თუ იცი სტალინზე იმისი, რაც მე ვიცი, რა. არა, ჩვენ არ გეკამათებით ამ შემთხვევაში თქვენს ცოდნას. ხო და აბა თქვენ რა, ჩვენ ძალიან დიდ პატივს ვცემთ იმას, რომ თქვენ ხართ მკვლევარი. არა, არა, თქვენ ხო არიცით 20000 20 მილიონი იყო თუ 15 მილიონი იყო თუ 10 მილიონი. და თქვენ გეკითხებით. თქვენ ხომ ეს დოკუმენტალურად არიცით, არა? გაყალბებული ეს. თქვენ არავითარი, თქვენ არავითარი უფლება არ აქვს, რომ სტალინზე ასე ილაპარაკოთ, რომ მან 20 მილიონი იყო. იმიტომ რომ დოკუმენტი არ გინახიათ ამის. ნუ პრინციპში 1 მილიონიც რომ ყოფილიყო, 1 მილიონიც რომ ყოფილიყო ხალხი სტრატ გამოცხადებული ხალხი, რომლების დახვრიტეს. თქვენ ამაზე რას ფიქრობთ? არა, 1 მილიონიც არისო, ყოველ შემთხვევაში მე ზუსტი ციფრები ვიცი, რატო უნდა ვთქვა ეს რაც არის, მაგრამ მე გეუბნებით რომ ომი შხერპლის გარეშე არავის არ ჩაუტარებია. დედამისზე არ ვამბობ, ვამბობ 37 წელზე. მე მომისმინეთ ეხლა რაც შეეხება 37 წლის რეპრესიებს, ეს თვითონ ადამიანებმა შექმნეს ამისი აუცილებლობა. ეხლა რომ მაგალითად ჩვენთან მოხდეს ამ ქონებების ჩამორთმევა, ვინც ადამიანებმა ძალით ჩაიგდეს, ვინც მიტაცებით მიიღო ამდენი ქონება, ხომ? და ეს ყველა რო განვაკულაკოთ ჩვენ, ბევრად უფრო დიდი მსხვერპლი იქნება ერთ პატარა ქალაქში, ვიდრე იყო დიდ საბჭოთა კავშირში. ვის გააკულაკებდა დღეს გრიშა ონიანი? ყველას გავაკულაკებდი, ვინც არაკაცურად მოიპოვა ეს ქონება. ყავთ ასეთი სია გაქვთ?
სიარათო და გადაიხედა და გამოარჩია ვისაც არ მიუტაცებია და დანარჩენა შემოღობეს ხოლმე ბიზნესის გზით აქვს ნაშოვნი ადამიანს თანხა როგორ შეიძლება 5-6 წელიწადში მილიარდი ფული იშოვო ბიზნესით როგორ შეიძლება ახლა ბიზნესი დაატრიალო თქვენ რამდენი სახლი გაქვთ მე რამდენი სახლი მაქვს და რამდენი მჭირდება იმდენი სახლი მაქვს თქვა სამი ალბათ დიახ სამი სახლი გაქვთ კი იმ პერიოდში ორი мама ჩემის აშენებული და ერთი ჩემი აშენებული კოოპერატიული ბიზნესი ვისაც ორი და სამი სახლი აქვს ის არ ექვემდებარება გაკულაკებას თქვენი მიხედვით ბიჭო ოღონ შეყველა განკულაკდეს ვინც არის და მე 100 სახლს არ დავიტოვებ და მე კიდევ შევქმნინდეს რომ კიდევ აიშენო სახლი მე მინდა ვკითხო თქვენს ოჯახს. რას ფიქრობთ თქვენ მის შეხედულებებზე? იგივე გაკულაკებაზე, სტალინის კულტზე, 37 წელზე. მე მიჩეულები ვარ ჩვენამდე. ბაბუ მთელი ცხოვრება სწავლობს, ასე ვთქვათ, და მუშაობს სტალინს. კი, ამაში ცუდი აფერი არ არის, მაგრამ ეთანხმები თუ არა მის პათოს, მის შეხედულებას დღეს 21 საუკუნეში, იგივე გაკულაკებაზე. სხვადასხვა თავები ვართ ალბათ და სხვადასხვა ხედვა გვაქვს. ნუ თუ თulis რა საჭიროა და ანუ პატრიცემთვის აზრს. რა თქმა უნდა. მაგრამ თქვენ სხვანაირად ფიქრობთ? შეიძლება ოდნავ განსხვავებულად ფიქრობდე, მაგრამ ჩვენ პატრიცემთვის. თუმცა ეს არის გადაცემა, სადაც პირდაპირ და გულწრფელად უნდა ვისაუბროთ ყველამ, ამაზე თანხმდებით. თეა, თქვენ როგორ ფიქრობთ? ისიც გამომდინარე იქიდან, რომ აბსოლუტურად სხვადასხვა თავები ვართ. აქედან გამომდინარე მიჭირს. ალბათ მე რომ მის დროს დაუბადებულიყავი, უფრო მკაფიოდ გავიზიარებდი მის შეხედულებებს, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ მე სახელმძღვანელოებშიც არ მისწავლია ეს ისტორია, ამიტომ ძალიან მიჭირს ახლა ძალიან ისეთი პასუხი გაგცეთ. საქართველოსი ცხოვრობენ ადამიანები, რომლებიც არიან რეპრესირებულთა შვილები, შვილიშვილები და ასე შემდეგ. ა როგორ ფიქრობთ, როდესაც ბოდით პირდაპირ გდავსვამ ამ შეკითხვას, როდესაც თქვათ იგივე ბაბუა თქვენი სტალინურ მოწოდებებს აჟღერებს საზოგადოებაში, საჯარო სივრცეში, ტელევიზიებში, მისი ორგანიზაციაც ამას ემსახურება. თქვენ არ მიგაჩნიათ, რომ 21 საუკუნეში ეს არის მორალურად თქვათ არასწორი? მე მყავს მეგობრები, მიუხედავად იმისა, რომ დედის მხრიდან ბაბუაც კი იყო გაკულაკებული, მყავს მეგობრები, რომლის ბაბუის მშობლები დახვრიტა სტალინმა და ის ბოლო დღემდე ინახავდა სტალინის ნაჩუქარ სამელნეს და აი თვალისჩინივით უფრთხილდებოდა და ძალიან პატივს სცემდა ბოლო დრომდე. თუმცა მე მაგით ამიტომ ამბობ, რომ ძალიან რთულია, როცა იმ დროში დანაშაულებდა სტალინს ამაში. არ გამოგვივიდეს ისე, რომ ის ადანაშაულებდა. შვილი არის და ალბათ სხვა რაღაცებს იზიარებდა. ეხლა ძალიან ძნელია, როგორც ალბათ ჩემ შულს ვერ გავაგებინებ და ვერავხსნი ბევრ რაღაცას, რისიც ჩემთვის ახლა მორალია და რაღაცის მწამს, იმიტომ რომ სხვა თაობა ალბათ ესე ამიტომ მიჭირს ძალიან გასაგებია. კონკრეტულად კი. რას ფიქრობს ნუკა? რას ფიქრობენ შენი თანატოლები ამ თემასთან დაკავშირებით? მე პირადად ბაბუსას, ანუ პატივსაცემ შეიძლება არასწორ, ანუ სხვანაირი შეხედულება მქონდეს, მაგრამ ბაბუსას რა ჩემთვის მნიშვნელოვანია. მაგრამ რომელია შენთვის უფრო ჭეშმარიტი? ალბათ უფრო ჩემი. ჩემი აზრი. Ну, ეს არის პრინციპში ბატონ გრიშა, სრული დემოკრატია გაქვთ ოჯახში. ასე რომ ძალიან მოსაწონია ეს პასუხები, რაც ახლა მოვისმინეთ. ეთანხმებით თუ არა პათოს ან ცნობილ სიტყვებს, რომ ამის შესახებ, რაც მოხდა დახვრეტები ადამიანების და თუ კი იქ იყვნენ უდანაშაულო ადამიანები და რა თქმა უნდა იყვნენ. სტალინმა ამის შესახებ არ იცოდა. როგორ არ იცოდა? ყველაფერი იცოდა. და ვისაც ეკუთვნოდა დახვრეტა, ის ნამდვილად დასახვრეტი იყო. ევგენი მიქელაძე დასახვრეტი იყო, მიხეილ ჯავახიშვილი და სხვები, სანდრო ახმეტელი, თქვენი აზრი. Ну, ეხლა როგორ დოკუმენტები დაირკვევა? ალბათ იმ დროანდელი კანონებით ეკუთვნოდა თუმაღლეს იმ დოკუმენტების მიხედვით კი, მაგრამ ხო და იმ დროის შესაფერისად. იქ იყო მაგალითად კანონები, ამაზე საუბარი. იქ იყო მაგალითად კანონები, რომლისთვისაც შეიძლება და მიშლილიყო ესა უმაღლესი ზონა სასჯელის. ეხლა რომელზედაც ევროპაში არის ჯარიმა, თქვა ფულად ჯარიმები რაღაც ცირე რაოდენ. ცირე თანხა.
იყო და მაშინ ევროპაშიც ასე იყო სიგდილი დაშჩა. ანუ გიორგი, მე რო ვიჯდეხათ თქვენს მაგერ იმსკარს და თქვენ აქ შეშრის დედექტორზე. თქვენ პირველივე კითხვის დასმის რო ჩამოგაგდებთ სკამიდან, იმიტომ რომ შეშროით იქნება დატენილი თქვენი პასუხი. მე ვიჯექი უკვე ამ სკამზე. და რა. კითხვებს გააჩნია ხლა შენ რო გითხარ დილით ხო ამოდის მზეო? კი ბატონო, ამოდის მზე და ეთყოდი კი ბატონო, ხო მაგრამ შენ რო მე რო შეგეკითხები სტალინმა, მართლა დახვრი და 20 მილიონი კაცი. შენ იტყვი რომ კიო. აა თუ კი ისტორია აფასებს იგივე რეჟიმს, იგივე სტალინს ტირანად, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მას არ ქონდა საინტერესო მხარეები, თუნდაც რომელსაც თქვენი იკვლევთ და მე ამას სიმპათიას, თუმცა გამართლება იმისა, რაც იყო თქვათ დახრეტებიდან დაწყებული, მე პირადად ამას არ ვეთანხმები და ეს მე მგონი ჩვენ არაერთხელ ამაზე გვესაუბრია. მე მინდა დაგისვა თქვენ პირველი შეკითხვა, ყურადღება პირველი კითხვა. გეამაყებათ რომ ქართველი ხართ? უდავთ. ეს პასუხი არის. სიმართლე. მიულოცავ პირველ სიმართლეს, ეჭვც არ მეპარებოდა ამ პასუხის სიმართლეში და სისწორეში. თუმცა იმიტომ ხომ არ გეამაყებათ ასევე, რომ სტალინიც ქართველი იყო. სტალინის სამშობლოდან ვარ მე. და თუ გინდათ ერთ მაგალითს გეტყვით ასეც, რომ სადაც უძიმესი დაავადებით დაავადებულები კუნძულზე გადაყავთ, რომელთაც ხელები ულტებათ, ფეხები ასეთი დაავადებებით არიან, ისე თვითმფრინავით გადაყავთ და მაგათ უყრიან მერე. იქ არ შეიძლება, რომ ყველაფრით გადამდებია ეს დაავადება. ხო და ერთ-ერთმა მწერალმა გადაწყვიტა, რომ გაცნობოდა მაგათ ცხოვრებას და თქვა, რომ მე თუ დავადდები, მე მინდა, რომ ეს გადავიტანო ქაღალდზე და უთხრა ადამიანებს. ჩავიდა და ერთი, რომელსაც არც ფეხები ჰქონდა და არც ხელები, მიწაზე როგორც ვანკასთანკა ისე გორაობდა, დაადგა თავზე და უთხრა, რომ შენ რომელი ქვეყნიდან ახარ, რომელი ქვეყნის მოქალაქე ხარ. და ეს აქცეული, ეს კუნძივით კაცი სიამაყით ფალებგაფართოებული წამოდგა მუხლებზე, ხო და უთხრა, მე ნაპოლეონის სამშობლოდან ვარ. ნაპოლეონმა სტალინზე ხუთჯერ უფრო მეტი სისხლი დაღარა, სამი თაობა მოსპო საფრანგეთში. ხო და თუ იმას ის ეამაყება კაცო, იმ მომაკვდავ კაცს მე, რომელიც სტალინის დიდების ქვეშ გავიზარდე. სტალინის სახელმა მე მატარა 60 წელიწადი ტაშითა და დიდი სიყვარულით ხალხის. ყველას უყვარხართ თქვენი აზრით? მე რო გავივლი ქუჩაში, მეამაყება რომ ამ მიწაზე დავდივარ. სტალინი არ უყვარს, იმათაც უყვარს. აი სულ ფეხებზე მკიდია, უყვარს თუ არ უყვარს. მაშინ მე თქვენ დაგისვამთ მეორე ძალიან საინტერესო შეკითხვას. ყურადღება. სტალინი ბელადია და მხატვარი უდიადეს. პასუხი არის კი? კი ბატონო. ეს პასუხი არის. სიმართლე. მეორე სიმართლე გრიშაონიანისგან. პრინციპში ესეც სტალინის თემა იყო. დამსახურებაა სტალინის და შეკიდები მეუბნები არ გიყვარდეს სტალინის. რას ნიშნავს ბელადი? ეს თქვენ ფიქრობთ ასე და დეტექტორმა დაადასტურა თქვენი მიდგომა სტალინის მიმართ? სტალინის ბელადობა ნიშნავს იმას, რომ ნაზიკილესონია დაწერა საუკეთესო ლექსი ამ ქართული პოეზიის დედოფალმა. თქვით ლექსი. როდესაც მოკვდა სტალინი, ჟანგის გულმაც დაიკვნესა, ერთი მადლი კიდევ ქენი, ჯერ ნუწახვალ ხალხის მამავ მონობიდან დაგვეხსენ. აპლოდისმენტები. თუმცა ძალიან დიდი ბოდიში აფროამერიკული რასის ხალხს, რადგანაც ზანგი სიტყვა გამოყენებული არის და დისკრიმინაციას ამ შემთხვევაში არ ვეთანხმები. თუმცა ძალიან დიდი მადლობა ამ ლექსის წაკითხვისთვის. არა, რა შეშია მე? ზანგის გულმა დაიგრესა ზანგი და პოლროფსონი ზანგი იყო და პირველი მშვიდობის დაცვის სახელსა სტალინური პრემია მიენიჭა პოლროფსონს. კი ბატონო, თუმცა ლექსში მაინც არის დისკრიმინაცია, თუმცა მაშინ ალბათ არ ითვლებოდა დისკრიმინაცია. ზანგი აღარ იხმარება, იხმარება ფერატკანიანი აფრო ამერიკელი და ასე შემდეგ. ფერატკანიანი ინდუელიც არის, მაგრამ ზანგი არ არის. მე თქვენთან ვიყავი სახლში. დიახ. ძალიან საინტერესო გარემო გაქვთ.
ყველაფერი, რაც თქვენს ოთახშია, ეკუთვნის მხოლოდ სტალინს, ანუ სტალინზეა. მე ვერ ვნახე ვერსად ლენინი, ვერ ვნახე ბერია, მარქსი და ასე შემდეგ, მარქსი, ენგელსი, ანუ ვერა, მხოლოდ სტალინი. რატომ? რა სიტყვით სტალინის გარემოცვაზე და საბჭოთა კავშირის სხვა ველადებს? ეს ხო ძალიან კარგი კითხვაა და მე უნდა გიპასუხოთ, რომ თვალის დასანახად არ ვიდა კომუნისტური პარტია. კომუნისტურმა პარტიამ რა სიდამპლეც ჩაიდინა თავისი 30 წლის ხელმძღვანელის მიმართ, რომელზედაც მზეს ფიცულობდა დედამიწის 1/6. ხოდა სიკვდილის დღიდანვე დაიწყო მისი განადგურება და სიკვდილი ხო მათგან იყო გამოწვეული, ესე ღალატი მოუწყეს. ამის შემდეგ სტალინის ფენომენს ვინც იკვლევს, იმას შეიძლება რომ უყვარდეს კომუნისტური პარტია. და ყველაზე და მისი თქვათ მე არ მინდა ეხლა რომ იმათ დავესკარო იმ კომუნისტებს, თორემ მე აქ ვიტყვი ზოგიერთ მომენტს თქვათ იგივე ლენინზე და რამეზე, რომ საერთოდ გახედვა არ მოგინდებათ ამ ხელისუფლებას და ამერიკას. ნამდვილად ვერ ვიპოვი ახლა ადამიანებს ირგვლივ, რომ ძალიან გული დაწყდეთ ლენინზე, რომ რამე ცუდი თქვათ და გვითხარეს რას ფიქრობთ. საერთოდ საზოგადოებაზე ხო ახსნეს გავლენას. მაგრამ მოდით, კარგით, სტალინმა, როდესაც სტალინი გარდაიცვალა, მასთან ერთად მუშაობდნენ ადამიანები, ბერია, მალენკოვი, ხრუშოვი. რას ფიქრობთ მაგ ადამიანებს? მოდი ბერიათი დავიწყოთ, ისიც ქართველია. ამასაც არ ვამხელ მე, მე განა არ ვიცი. არ ვიცი. ნუ ესე იგი თქვენ ძალიან პატრიოტი ყოფილ ხართ ახლა, როგორც მივხვდით. აუ ერთი ჩავჯექი ახლა, მაინც სტალინს უნდა ერთხელ ჩემი სოფელი გამოიწვია, ჩემი რაიონი. ხო და ამოვიღე დოკუმენტები, ამოვიტანე და ამდენ გამუშავებ. ნუ თვეები ყაყზე დამიდგა, რას ხედავ ამას, რას კითხულობ ამას, ან რატო უკითხულობ? და მერე დაუძახეს სვანებს. ეს ცნობილი სვანები, შენც იცნობ მაგ სვანებს. ხო და ვკითხე, აი ეს არქივო მასალებია 24 წელში, რომ სვანის აჯანყება ჩატარდა. ხო და მე ეს ყველა ხო არ ვიმუშავე, უნდა დავბეჭდო და გამოვაქვეყნო ესა. ხო და დამაწყდნენ ერთი ამბავი, წივილი, კივილი, ხლო ხლო გინდო შესისხლის აღებარო დაწყებიო სვანებს და რაღაცა. ძმა ძმას უჩივის, ცოლი ქმარს უჩივის, ის იმას უჩივის, ეს ამას უჩივის. ხო და არი ერთი ამბავი რა. ძმამ როგორ მოკლა ძმას, ად დამარხა, ხო და იმას წელს მეგონი მესამე კითხვის დრო უკვე მოვიდა. იბატო. და თქვენს გულწრფელობას ამოწმებს თვითსიცრუის დეტექტორი. მაშასე ყურადღება მესამე შეკითხვა. სტალინზე სიზმრებს ნახულობთ? ნახულობ მე და ჩემი სიზმრები, ხო, კი ბატონო. კი ან არა? ნახულობ. კი. ეს პასუხი არის სიმართლე. მომიწევით სიზმრების შესახებ. ესა ეკლესია ვაშენეთ იქა. მე საერთოდ მოწული არა ვარ, მაგრამ ეკლესია ვაშენებაში. მონათლული ხართ მართმადიდებლად? არა. არ ხართ მონათლული? არა. არა, მონათლული ვარ, იმიტომ რომ მე ბავშვი და მეუბა. ხო და ამიტყვდნენ მეგობრები, რომ ის არ შეიძლება თუ არ მოვიდათ რაღაცები და ეხლა უნდა ვიღაცას მოვიდნენ. არა, მე ასე 1-2 არ მინდა, მე ის ყველა მოდი ჩემი ამხრაგებ თუ მთელი ოთახი გაისო, მოიყვანეს ვიღაც გვდენი, გასხულა წყალი და რაღაცები და სიზმრებს, რასაც ნახულობთ სტალინზე, რომელიმე მოგვიხევით? აი იმას გეტყვით რა და ყიზლაში მუშაობდი მე ზამთრის საძოვრებზე და მოვედი სტებიდან, აღლილი ძალიან გაოფრილი რაღაცები და დაგეტილია კარები ცხელა 60 გრადუსია და უნდა დაიძინო რა და როგორ აბანოში ისე მოგდის ეს ოფი. მოვხდი კაცი დამწვანებულ ამ იმაზე მიდორზე და ასე არ წვანდება იქ ის მიდორი, რომ ასე ხასხასა ის დელო სტეპია და მაინც დახრუკულია ზესაგა. ხო და წვანე ხასხასა მიდორზე, დგას თეთრად ჩასმული კაცი. ხო და უყურებ ახლა შორიდან, ვინ არის, რა არის, ხო ეს
ასე არ ძინავს რა ისე ვარ. ხო და მიიქნევს ხაშობ წამოდი ჩესკენო. მივედი ახლა უახლოდე მოახლოდე პირველად დავინახე ლამპასები გენერალ სიმონს ახლა ამ შარვალს. ვა ახედე რამე სტალინია და გავშლი ახლა და ვუყურებ ეს რა ხო და მოდიო კიდე დამიქნახე. მიუახლოდი 15 მეტროზე. ხო და მე ვეღარ გავბედე რა ეს ახლოს მისვლა იმას. თვითონ წამოვიდა, გადამხვია ხელი და აი ამას სამივე შვილიშვილზე შვილიშვილს გეფიცებით. მე ვიგძენი რომ ლოყაზე თბილი რაღაცა მომეტრო რა. ანუ გადაკოცნა სტალინმა. გადამკოცნა, ხო. რამე გითხრათ? არაფერი. ჩიბუხი ეჭირა? არა, არა. ნუ მე მასხრები ახლა მე. არ გემასხრებით, არა. ძალიან საინტერესოა რაც მოვისმინეთ, მართლა. უბრალოდ ჩიბუხი ეჭირა ნებას მომცემთ. თქვენ თუ ახლა ნებას მომცემთ. მე მინდა რომ ვკითხოთ ფსიქოლოგს. ხო. იმიტომ რომ ეს სპეციალისტია სიზმრის ახსნა რა ფენომენია და რა შეიძლება და ყოფილიყო 60 გრადუს სიცხეში, როცა ბატონმა გრიშამ თქვა რომ ალბათ არც მეძინა და შესაძლოა ეს ყოფილიყო რაღაცა კონტაქტი ან ხილვა და თქვენ რას ფიქრობთ ამ მის მონაყოლზე? 60 გრადუს სიცხეზე დაღლილი ადამიანი თავისუფლად შესაძლებელია ყოფილიყო ეს სიზმარი, მაგრამ ყოფილიყო იმდენად მძაფრი ემოციები, რომ როგორც ბატონი გრიშა ამბობს, მას აქვს განცდა, რომ ეღვიძა და ეს სითბოც ცოცხლად შეიგრძნო. და ამიტომაც ეს არის ადამიანი, რომელიც ბატონი გრიშასთვის არის ასეთი მნიშვნელოვანი კულტი და მასთან ასეთი კავშირი დაუჯერებელიც არის ამავე დროს ბატონი გრიშასთვის და შესაბამისად არ არის გამორიცხული, რომ ეს იყოს სიზმარი, თუმცა გარემო პირობებიდან გამომდინარე თავისუფლად დასაშვებია, რომ ასევე ყოფილიყო ჰალუცინაციაც. და ჰალუცინაციები ძირითადად არის ხოლმე მისი, ასე ვთქვათ, პერსონაჟები, არიან ისინი, ვის მიმართაც ასეთი დიდი შეგრძნებებით ხასიათდება ადამიანი. ასე რომ არც ერთია გამორიცხული და არც ერთია. ანუ რამდენიმე ვერსია თქვა ქალბატონმა იანამ. ეს შესაძლოა ყოფილიყო სიზმარი, მაგრამ გარემო პირობებიდან გამომდინარე, სიცხიდან გამომდინარე, შესაძლოა თქვენი აღქმადობა, მგრძნობელობა იყო მომატებული და შესაძლოა სწორედ ამ პირობების გამო ყოფილიყო ჰალუცინაციური მომენტიც. ყურადღება მეოთხე შეკითხვა. ღმერთი არსებობს? არსებობს. ეს პასუხი არის. სიმართლე. ღმერთი სიმართლე ღირსეულია ისა. როდესაც ასეთ კითხვას უსვამ რესპონდენტს, მინდა რომ ყველას კარგად ესმოდეს. დეტექტორი ამოწმებს მის დამოკიდებულებას ამ საკითხზე. თქვენ გჯერათ რომ ღმერთი არსებობს? ეს ზუსტად თქვა რა, რაც თქვა ახლა, რომ მე მჯერა, მაგრამ არ მჯერა რომ ეს ღმერთის გარშემო შექმნილი ლეგენდები დამახინჯებული ეს მომენტები, რომელიც თქვა რაღაცა ხალხში რო არის გამნეული, აღიზიანებს საშინა. ნუ სხვადასხვა რელიგიებს სხვადასხვანაირად არ მიხვდი, რასაც ამ ეს ღვდილები ხო მაგიჟებენ საერთოდ არჩები და ამათი. მოდით არ გვინდა სასულიერო პირების შეურაცხყოფა, მაგრამ მოდით მე თქვენ გითხავთ ერთ რამეს. აი მაშინ, როდესაც საუბრობთ რომ ღმერთის გწამთ, ვიცი გწამთ, ვიცი რომ ძალიან ჰუმანური ადამიანიც ხართ, ძალიან გულჩვილი ადამიანიც არის ბატონ გრიშა, ალბათ ამეთანხმებით, ხო? მე როგორც გავიგე. კი. დახრეტა თქვენთვის არის თუ არა არაჰუმანური უმაღლეს სასჯელი ადამიანის მასობრივი დახრეტები მითუმეტეს? არა, მასობრივი ახლა რომ დაერიო ხალხს ავტომატით, ხო ჩვენს ხალხი როგორ შეიძლება კაცების გაკეთება წარმოუდგენელია რა. არა, გულისხმობ მე ტერორისტულ აქტს არ ვამბობ. ტერორისტულ სია, სადაც განსაზღვრულია ადამიანები უნდა დახრეტონ. არა, განსაზღვრული ადამიანები უნდა დაიხრეტოს, აბა. მომხრეთეს ჰუმანურია? ჰუმანურია, ჰუმანური. ერთი ჯარისკაცის სისხლით 100 ჯარისკაცს გადაარჩენო, შორი წელს თავის წიგში ეპიგრაფათა გაკეთებული. ანუ და ამ ყველაფერს თქვენ იდეოლოგიით ხსნით? აი მე მაგალითად ხელისუფლებაში თუ ესე იგი მოვალ, თქვა დაუშვათ რომ მოვედი ხელისუფლებაში.
მე დაუყოვნებლივ აღვადგენ დახრეტას. დახრეტ. 4 წლის პატარა გოგონას რომ 60 წლის კაცი გაუპატივებს, ის ცოცხალი უნდა იყოს? გასაგებია. კაცი რომელიც სამშობლოს გაყიდის, ხო და ფულს ჩაიდებს ჯიბეში და მოვა მტერი და ქვეყანას დაგინგრებს და დაიტახს, ეს დასახვედი არ არის? იმდენად იშვიათი რესპონდენტი ხართ, რასაც თქვენ ამბობთ, ეს ხანდახან წარმოუდგენელია ხოლმე მოსასმენად. არა, მე ვერ მათქმევი. ამიტომაც ხარ ჩვენი კაცები. მე ვერ მათქმევიერ ტყილს. საერთოდ არ არის. იმიტომ რომ ვეთანხმებით ყველა თქვენას, მაგრამ დიდი მადლობა ამ გულწრფელობისთვის. მაშ ასე, მეხუთე შეკითხვის დროც დადგა. ყურადღება მეხუთე კითხვა. ვინმესთვის ცხოვრება დაგინგრევიათ? ვიშვით და მე არა, როგორ შეიძლება ცხოვრება ვინმეს დაუბრიო? დაველოდოთ დეტექტორის პასუხს. ეს პასუხი არის სიმართლე. არიან ადამიანები, ვინც ანგრევენ სხვის ცხოვრებას, რატო გაგიკვირდა? მე გულწრფელად ვინდა რომ გითხრა. დიახ. თუ ვინმე ახლა ოჯახის წევრთან რაღაცა მომიხდა და რაღაცა ეს თუ ოჯახის დანგრევად იცვლება, თქვათ, მაშინ მე ამაში სიცრუის დეტექტორში სიმართლის სათქმელად ხართ მოსული. ანუ ქონიათ ურთიერთობა ქალთან, რომ როგორ არ მქონია, რატო არ მქონია, კაცო, მე რა, რატო არ მქონია? გაუგიათ მის ოჯახს? მე ხო შეკითხებოდი ძალიან, მაგრამ მე არ გამიგონია. ანუ სკანდალი არ მოყოლია? არ მოყოლია, არავის ახლა რომ ის ოჯახი დაგრევული. ანუ ურთიერთობა და ოჯახი არ დაგინგრევიათ? არა, არა. თქვენ უკვე უახლოვდებით პირველი ეტაპის გადალახვას და 500 ლარს. მოდით ნახოთ თქვენი გულწრფელობის ხარისხი. კიდევ ერთხელ მეექვსე შეკითხვა გრიშაუნიანს. საქართველოს კანონმდებლობაში სიკვდილით დასჯას დააკანონებდით, გადავამოწმოთ დეტექტორს. პირველივე შემთხვევაში. ეს პასუხი არის სიმართლე. მოდით აღარ ვილაპარაკოთ ამაზე. გასაგებია უკვე თქვენი აზრი. კი ბატონო. ხშირი სტუმარი ხართ ტელევიზიების. როდის აღმოჩნდით პირველად ტელეეკრანზე როგორც სტუმარი? 74 წელს ვიყავი ყიზლარში. მეტი თემა არაფერი არ იყო ტელევიზიაში, მე უნდა ყოფილიყავი ახალწლის მომლოცველი ჩინოკავკასიიდან. და ყველაზე მეტად საინტერესო თქვენი იდეოლოგიური შეხედულებებით როდის გახდით ტელევიზიებისთვის? 74 წელს. Ну, машин არ იყო განსაკუთრებული ეს თქვენი შეხედულებები, машин ბევრი ფიქრობდა ასე. აი შემდეგ როდესაც დაინგრა საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ მაინტერესებს. არა, машин იყო უფრო მეტად. ანტისტალინური ისტერია ვიდრე ახლა. როგორ გეკადრება? машин ისჯებოდა ეს რა, კაცო, და სამსახურიდან გაგაგდებდე და თქვენ ასეთ დროს თამამად საუბრობდით ეთერში სტალინის ფენომენზე? თამამად საუბრობდი, სადაც მივდიოდი, ყველგან სტალინის ძებს გამდი. მე თქვენ გილოცავთ, თქვენ გადალახეთ პირველი ეტაპი და მოიგეთ 500 ლარი. აპლოდისმენტები ბატონ გრიშას. წინ არის 5000 ლარი და შემდგომი ეტაპი. წავიდეთ მე7 შეკითხვაზე უკვე. მაშ ასე, მე7 კითხვა. ტელევიზიებში ცენზურა უნდა არსებობდეს? უნდა. მარტივი პასუხი და მე რა მიხსენ? უნდა არსებობდეს. კი. ეს პასუხი არის სიმართლე. აი გულისხმება ამაში. დღეს ჩვენს ხედავთ ახლა სიცრუის დეტექტორის სტუდიაში. შეიძლება ინტიმურ თემებსაც შევეხოთ, შეიძლება ყველაფერზე ვისაუბროთ ზოგადად. თავარია რომ ბოროტების პროპაგანდა არ მოვახდინოთ. ბოროტების პროპაგანდა რა ცენზურას დააწესებდა გრიშაონიანი აი თუნდაც ასეთ გადაცემაში? რა არის მიუღებელი გრიშაონიანისთვის ტელეეთერიდან? რიგ შემთხვევაში მე თვითონ მიუღებელი ვარ ტელეეთერისათვის. თქვენ რას გულისხმობთ ახლა? აი თქვა ამ ხრის კაცი არ უნდა იგინებოდეს რა. აპლოდისმენტები. რას დავაბრალოთ ეს ყველაფერი?
ემოცია სალბად და რას იცით სიბერეში ნერვული სისტემა დაღლილია და არ აქვს ინტენსიურად აზროვნების საშუალება. მოდულებულია რა, დაღლილია. თუ ის ემოციაში არ გადაიყვანე, ემოციაში მე მაგალითად დაწყანებულად ჩვენ გელაპარაკებით ბევრად უფრო მიჭირს აზრების ვიდრე ემოცია. ვიდრე ემოცია. ემოციაში მოდის, აი, ოღონდ თქვი და სათქმელი მაქვს. როდესაც ნელა ვლაპარაკობ, იმ შემთხვევაში ვეძებს სიტყვებს. არ ელაპარაკოთ ნელა, იყავით ემოციური, თუმცა ბილციტყობის გარეშე, რა თქმა უნდა. ეს უკვე ერთხელ ჩემს თავზე ავიტანე და იყო ძალიან ძიმე პირდაპირ ეთერში. ბოდიშ გიხდი. არა, არა, მაგითომ არ ვითქავს. ჩვენ უკვე შევრიგდით, დიდი ხანია. იანასაც მინდა აქვე ვკითხო, ანუ სწორად ამბობს, ეს ემოციის ბრალია, როდესაც ადამიანი თავს ვერ იკავებს ხოლმე, ქარიზმატულად როცა საუბრობს პირდაპირ ეთერში. ძალიან საინტერესო დახსნა ბატონმა გრიშამ, ასაკის და ნერვული სისტემის ერთმანეთთან კავშირში. რეალურად ეს არის თქვენი უბრალოდ ასე ვთქვათ ფსიქოტიპი. თქვენ ემოციური ადამიანი ხართ და სხვაგვარად არ შეგიძლიათ ურთიერთობა. Ну, თქვენს ასაკში არიან ადამიანები, ვისაც შეუძლია ასე ნელა და მარტივად განახორციელოს. არ უფრო კარგად აზროვნებს მათი გონება, ეს იმის ბრალია, ინერგია. ეს თქვენი ფსიქოტიპია ბატონო. თქვენი ფსიქოტიპიაო, ასე აგვიხსნა ფსიქოლოგმა. მე კი ოჯახის წევრებსაც მინდა ვკითხო, თეა ნია, რას ფიქრობთ კი არა, როგორ აღწერთ ბატონ გრიშას? როგორია ის ოჯახის წევრებთან ურთიერთობაში? არის ემოციური? არა. შვიდია ძალიან? ამასაც ვერ დავიწყე. შვიდი, გაწონასწორებული და საყვარელი. ანუ არ არის უხეში, არ არის აგრესიული, ეს გავიგე, მაგრამ ძალიან მხიარულია? სახში რაღაც ისე რომ რაღაც დაძაბული იყო მასთან. დაძაბულს არ გულისხმობ. ჩაულებრივი მხიარული ადამიანია მაშინ. ფეა. მე თვითონ ვარ ძალიან ემოციური პირველ რიგში და შესაბამისად შეიძლება გენეტიკურად გვაქვს ემოციურობა, არ ვიცი. ძალიან ცოცხალია, არ ვიცი. მე ბევრ ჩემ თანატოლს არ ვიცნობ ესეთი რაღაც შემართებით და ესეთი ბიჭურის სულის მატარებელს მართლა არათუ 80 წელს გადაცილებულს. არა, ალბათ ახლა რა მაქვს ამათან გასაბრაზებელი და ჩემ მეუღლეს ვაბრაზებდი ხოლმე. მართლა? მაინც როგორ აბრაზებ? როგორ ვაბრაზებ, იცი? ერთხელ მე ფული გამიჩნდა რაღაცა მოჭარბებულად რა. შევედი მაშინ, ის იყო ანტიკვარული მაღაზიები იყო ასეთი რაღაცა და მაგას ძალიან უყვარდა, ეს ბროლის დიდი ვაზები რაღაცები ესე და რაც ყველაზე დიდი ბროლის ვაზა იყო, ის უთხარი მომეცხვეთქე, გამიხვიეს დიდი ამბავი, ძღოლმა ჩადო იმაში მანქანაში და რობივედის სახლში, ეხა მე უნდა ავიტანო. დიახ. ეს ვაზა ძღოლს არ ავატანე, იმიტომ რომ მე უნდა გადავწე ეს საჩუქარი. მე ფულის დახარჯვა კი არ მიხარია, კაცო, და ის კი არ მაძლევს მე თქვათ აღთვანებას, რომ მე ფულს ხარჯავ. მე ამ ნივთს რომ გადავცემ ადამიანს და იმის თვალებში რომ ხედავ, რომ რა ბედნიერია ის ამის მისწრების დროს, მე ის გადაწყვეტებას ვაღებიებს, რომ მე ფული დავხარჯავ. მე რომ პატიჟებ შენ რომ აი შენ თვალები რომ აი მე ის ვიხარია თუ არა, ვის ვიხარია ახლა რომ ფული დახარჯოს. მაგრამ თქვენ მივდივარ ახლა სახლში, ურეკავ ზარს, გამოვა ეს პატარა ბიჭი ყავდა ესა და ისა, ვერ ჩნდება გასაღებს ამ მე ვიგე ხო და ის როგორ შეიძლება გამიღებს კარს, ვერ ჩხუბები ამ ცოდ ბიჭო. ზაღლები ეჩვევია ზარს, ზაღლები და როდესაც აჭამონისა და ბიჭო ქმრის ზარს როგორ ვერ შემეჩვევი, კაცო, რომ მე რომ მოვდივარ დაიმახსოვრო რომ გამიღო შენ კარები, ჩუსტები მომაწოდო, ხალათი მომაწოდო, რაღაცები ისა. ხო და ეგ ძალიან საყოფა ცხოვრება, ესე დეტალებია. ხო, ნუ ასე, ხო და ეს, ხო და ეს დიდი ვაზა რომ მოვიტანე, კიდევ მე ბავშვი გაუჭება გაღებას კარების რაღაცების ქადაგეთ და გამიღო ბოლოს და შევედი
ეს კუხნაში თურმე საჭმესაკეთ რაღაცებს კი შემხედე ახლა რომ რაღაცა მოვიტანე. მაგრამ გავაგძელე მე ეს შემოსასვლელი, გავედი ეს ოთახში, ვერ ბალკონი ქონდა იმ შესახსო და მე ხვდე სათულზე ცხოვრო და კიდამენანა გითხრა სიმართლე, მაგრამ გადავედი ასე იმაზე ბალკონზე და გავუშვი ეს ვაზა. ხოდა წავიდა ტყვიასავით და მოკლედ იმის კრიალი ნახევარ საათი ისმოდა რა ზარებით დაიბი. ხოდა რო შემოვედი გამოვიდა მერე და რო მოვიტანე რა იქნება შედა ჩადიან კიდე კალკოლის ქვეშ იქნება რა იყო რა ჩავიდა მეორე დილით და მოვიტანე ამ ხელ დატეხები ისა ვაზისა გაიგე რა მე უთხარი ასო ტანსაცმებს გიყიდი შეიცვა დახეულს ხედავ კაცო სხვასთან თუ იცვაბ ამ ტანსაც რაღაცას მითხარი თვალ და მე უყიდო ჩემთან რატო არ გაცვია ეს ლამაზად რომ მოვდივარ რომ დამხვდე ან ისა მოვაქ საჩუქარი მოგიტანე მოდი ჩამომართვი მაკოცე მომეფერე ამიტომ გაბრაზდით? აბა რატო არ გაბრაზებულიყავი კაცო? აბა არ უნდა გაბრაზდო. ეგ ჩვეულებრივი ცხოვრებისეული მომენტია. ცხოვრებისეული მე ისეულ და მოიწყო ჩემ ცხოვრება. მიზეზი ხომ არ ქონდა იმისა რომ არ მოგფერებოდათ იმ მომენტში? არაფერი მე და არა მე არ მოფერებ და არც მიუტანდი. ანუ მე ჩემი ცხოვრება მე ჩემი მეუღლის ცხოვრების წესით არასოდეს არ ვიცხოვრია. იმან კი ცხოვრა 60 წელიწადი ჩემი ცხოვრების წესი. მართლა? კი, 60 წელიწადი. აი, ფიქრობთ რომ მამაკაციც უნდა ცხოვრობდეს ხანდახან მეუღლის ცხოვრების წესით? არა, ჩვენ ახლა თაში სხვა წესები გვაქვს და რაღაცები და ბატონო გრიშა, მე ვიცი რომ ძალიან გიყვარდა თქვენი მეუღლე. ძალიან და ეხლა უფრო მეტად წლის წინ ის გარდაიცვალა. ეხლა უფრო მეტად შემიყვარდა, როცა გარდაიცვალა. ასე რომ ცოდნოდა რომ ასე შემიყვარდებოდა გადაცვალეს, მე ადრე მოკვდებოდა ალბათ ისაცოდავი რა. მანამდე არ გიყვარდა? არა, მიყვარდა, მაგრამ ახლა უფრო მეტად. ბატონო გრიშა, მე მინდა რომ არც თუ ისე მარტივ თემაზე ვისაუბროთ და მე დაგისვამთ ალბათ შეკითხვას. თქვენს ვაჟზე მინდა მომიყვეთ. თქვენ დაკარგეთ შვილი, გარდაგეცვალათ შვილი. ეს ძალიან ძიმეა ალბათ მესმის, მაგრამ რა შეგიძლიათ რომ გითხრათ? აა სიცი გიორგი ზაბადიშვილი და არ გახსენებაც არ მინდა რა. აი აში მაჟიანებს რა. მე ის იყო ჩემთვის ყველაფერი, ის იყო ჩემი სიხარული, ჩემ ეს მოესწრო და ის იმაზე იყო ფეხძიმე და ეს გოგონა ბიჭი დაიბადებოდა და მე უყანე სადაც მამის დაიბადა იქა და ხო და მიხაროდა ხა გახარებული მეუბნებოდა რომ ბიჭი იქნებაო რაღაცებიო და გამოვიდა ესა და გოგო იყო. ნუ ახლა ამისთან გოგო შეიძლება ბიჭის ჯობია, მაგრამ ისე ცუდა გავხდი ამისი დედის მამა და ესეი ხო იყვნენ ახლა იქ შობიარობას ესწრებოდა. ხელი მომკიდეს და ისე ვყავდი, ისე დავღონდი, რომ ეს იმის მაგერი უნდა გამეზარდა რა. და აი ესეთი მესმის აბსოლუტურად თქვენი. მე მინდა რომ დავსვათ მომდევნო შეკითხვა. ცოტა მძიმეა შეკითხვა, მაგრამ თქვენ უკვე გაიარეთ ეს კითხვა დეტექტორზე და ამიტომ დაგისვამთ მერვე შეკითხვას. საკუთარი ვაჟის გარდაცვალებაში თავი დაგიდანაშაულებიათ? დამიდანაშაულებია. კი. ეს პასუხი არის. სიმართლე. უოცო, ერთ სიმართლეს და აუხსნათ მაყურებელს რა სკულის. რო შევიდოდი დათუნა სოთახში, ის იჭვა თავქვე წოლა უყვარდა რაღაცა ესეთი და ბილისები რო იყო დიდი თმები ან ეს ქონდა ვოთ ამისევით ტიტველი და აი როგორ მინდოდა რომ ეკოცნა როგორ მინდოდა მოფერებოდი და ვერაფრით ვერ დავიხარე ვერასოდეს რომ ის სულ იმას ჯავრო სულ იმას
ოხრავ რომ იო მეკოცნა შე მამაძაღლო ვიღაცა ხარ კაცო რა არის ესა რა უბედურობა არის ესა ხო და ეხლა შვილიშვილი მყავს როისა პატარა ბიჭი და ჩემთან მყავს და ჩემთან ძინავს და ტირის დედამისი კაცო ახლა პატარა მე მინდა და რაღაცა და ასეთი უბედურობაში ვერ გახარ ანუ ფიქრობთ რომ სიტყვას ცოტა აკლებდი შვილს ვაკლებდი ეგერა ვა დავაკელი რა თელი ჩემი ცხოვრება აი მე უყიდი მაგალითად ყველაზე ადრე იმას ყავდა მოტოციკლეტი უყიდე რაღაცა იქ რაღაცებს უყიდი ამ საცმეს რაღაცებს არ არის ეს ყველაფერი თურმე შვილის მომადგენლების ფაქტორი შვილთან უნდა იყო ახლოს რა ჩემო მეგობრებო ჩემო პატარა მეგობრებო ჩემო უცოსო მეგობრებო ყველაფერი თავი განადებს შვილებთან იყავით და გაგაძეხით შვილების სიყვარულით და მოფერებით ძალიან დიდი მადლობა მოდით გადავიდეთ შემდეგ კითხვასაც ნელ-ნელა უახლოვდებით 5000 ლარისკენ გვაქვს აღებული თუმცა რამდენიმე შეკითხვა დარჩა კიდევ მეცხრე შეკითხვა გრიშაონიანს ეს არის ვიდეო შეკითხვა რომელსაც კონკრეტული ადამიანი დასვამს თქვენთვის მაშასე ყოველს ყურადღება ეკრანზე. დავის გრიგორი. რა შველა გოიგრიშა. დავინა დასლა ინფორმაცია, что вы оказывается любите больше меня, чем самого себя. Правда это или нет? მაშასე იოსებ სტალინის შეკითხვა გრიშაონიანს. იოსებ სტალინის საკუთარ პიროვნებაზე მეტად გიყვართ? იქნე პარადოქსულად მოგეჩვენოთ. მაგრამ სტალინის გულისთვის მე ნებისმიერ დროს თავს გავწინე. პასუხი კი თუ არა? კი. ეს პასუხი არის. დეტექტორი პასუხს ეტყოდეს დიდი მადლობა დუტას ხიტლაძეს სიცოე მეც ასე მიმაჩნია, ჩემს აზრს ვიტყვი, რომ ყველაფერი იწება საკუთარ თავიდან. სხვა რომ გიყვარდეს, ალბათ ჯერ შენ საკუთარ თავი უნდა გიყვარდეს და შემდეგ სხვა. მე ასე მწამ სამყარო. დეტექტორმა დააფიქსირა, რომ თქვენი თავი უფრო მეტად გიყვართ ვიდრე სტალინი. ამიტომაც ამოვარდა სიცრუე. ძალიან წუხვა რომ 5000 ლარზე ვერავედით, მაგრამ უფრო ჩასაფრებული იყო სიცრუე. მოდით ავახსნევინოთ ფსიქოლოგს რას ნიშნავს თქვენ მიერ ნათქვამი კი რომელიც სინამდვილეში სიცრუეა და ამას დეტექტორი აფიქსირებს რა ხდება ამ დროს ქვეცნობიერში სტალინი ბატონი გრიშას ეს არის ის კულტი ის პიროვნება რომელიც გათანაბრებულია ყავს თავის პიროვნებასთან რადგან რეალურად პიროვნება როგორც ასეთი და ცნობადობა ბატონი გრიშას ანუ პიროვნება წარმომადგენლობა მისი უკავშირდება სტალინს შესაბამისად ეს ერთმანეთთან იმდენად ახლოს არის რომ პასუხი მისი რაც გაჟღერდა იყო ცნობიერიდან და იყო აბსოლუტურად მისთვის სიმართლე თუმცა არაცნობიერი კარგად აფიქსირებს სიმართლეს ამხრე სტალინსთან ურთიერთობით დაიწყო თქვენი პიროვნების ასე ზე აღსვა ასე რომ ვთქვათ ხო თქვენთვის და შესაბამისად სტალინი მივანიჭოთ მოდი ფუნქცია მხოლოდ და სიყვარული თქვენს პიროვნებას უკავშირდება რა თქმა უნდა ფსიქოლოგმა აგვიხსნა თავისებურად რა თქმა უნდა ვეცადე რომ გასაგებია რას ნიშნავს პიროვნების სიყვარული რადგანაც დეტექტორმა ეს დაადასტურა ჩვენი თამაშის წესების მიხედვით სამწუხაროდ სიცრუე ამოვარდა კი ბატონო ახლა თქვენ ვერაფრით ვერ გაჯერებთ ესე იგი ჩემი და სტალის დამოკიდებულებაში მე ჩემს ცხოვრების გამონაჟურს გამონადეს გადმოგცემთან და დაიკითხეთ და ზოგიერთ ამას იქ მიხვდებით ალბათ საჩუქრად? საჩუქრად, დიახ. აგუდა, დიახ.
დიდი მადლობა, ეს არის 4 დომეული, რომელზეც იმუშავა ბატონმა გრიშა ონიანმა, წაკითხული განცდილი და გაგონილი. დიახ, დიახ. ციგნის ტალენტში. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ერთიდობებით. დასკო გრიშა ონიანი, მას აქვს გარანტირებული 500 ლარი, მართალია ვერავედით 5000 ლარამდე, მაგრამ მადლობა გულწრფელობისთვის. მე გემშვიდობებით, მომავალ საბათობენ.